დაკეტელია, ესეც ძირითადად ყველაფერი დაკეტელია ხოლმე აქ. ალტერნატიული სივრცე ფაქტიურად არ არის, ანუ ესეთი ღია სახელოსნოს პრინციპი, რაც იდეაში უნდა იყოს არქიტექტორებისთვის, სადაც იმუშავებენ არამხოლოდ მარტო პირველ კურსელები, ანუ მეორე კურსელები, ანუ ოთხივე კურსს ჰქონდეს საშუალება ერთად იჯდეს და იმუშაოს, რაღაცა გამოცდილება გაუზიანონ, რაც იქნება სიტყვაზე 24-საათიან რეჟიმში თუ არა, გვიანობამდე მაინც, რომ ყველას არ გვაქვს სიტყვაზე სამუშაო სივრცე. ეს არის კაპიტელი, რომელთაც იწყება აკადემიაში არქიტექტურის ფაკულტეტი, პირველად ვიწყებთ ამის ხაზვას. იდეაში მთელი იდეა ამ კაპიტელის ის არის, რომ ჩვენ უნდა ავიღოთ ამ ყველაფრის, აი ამის ზომები და გადმოვიტანოთ მასშტაბში. მაგრამ ნუ ფაქტიურად ეს ისეთი ყალიბია, რომ აქედან არ არსებობს ზომა იყო დანგრეული. Ну პირდაპირ გვაქვს უკვე მოცემული ზომები, წინასწარ გაზომილი. Ну, а ეს არის ჩვენი არქიტექტურის ფაკულტეტის სახე და ზოგადად ქალაქი. კორპუსების ქალაქი. საინტერესო ქალაქია მაინც. Ну, აქ არის ეს მასალები, რაღაცა დოკი, ჩაიდანი, ნაჭრები. Ну, აქ ხშირად შეიძლება დაგხვდეთ გამოკრული, რომ ხილი არ შეჭამოთ მოწამლულია. Да, ну, აი ეს არის ჩვენი შემოქმედება დღეს. ელოდი რაღაცა შემოქმედებით გარემო, სადაც ვიწრო სპეციალობით არქიტექტურაზე არ იქნებოდა ორიენტირება. კარგად ვიცოდი რა სიტუაციაც იყო, ну სანამ ბოლომდე გავერკვეოდი, მეტნაკლებად ვიცოდი რომ იყო პრობლემები, მაგრამ იმედი იმისა რომ ვიპოვიდი საინტერესო ადამიანებს, იმედი იმისა რომ პროგრამას გავცდებოდი თუ დამოუკიდებლად რაღაცას ერთად გავაკეთებდით და მოხდებოდა ჩემი დაინტერესება, მაგიტო ზუსტად ჩავაბარე, რომ იმაზე მეც რაც მე ამ წლებამდე ჩემით გამთარდი, ვიღაცა მომეხმარებოდა. ჩვენ ხატავთ ფორმებს, შენობის ფორმებს, ნატურის ფორმებს და არ ფიქრობთ იდეაზე, რატო ვაკეთებ მე ამ შენობას, რა არის ამის იდეა, ხო? ამ ყველაფერზე ფიზიკურად ვერ მოხდება მუშაობა, სტუდენტი ამ ყველაფერს ფიზიკურად ვერ შეძლებს, იმიტომ რომ შესაბამისი ინფორმაციის მოწოდება, ანალიტიკური აზროვნება, კრიტიკულად ამ ყველაფერს მიდგომა აკადემიაში არ ხდება. აკადემიასაც იქნება თავისუფალი შემოქმედებითი სივრცე, სადაც არ იქნება შეზღუდული არც იდეაში, არც დროში და არც დაუშვათ რაღაც ინფრასტრუქტურული პრობლემები არ გექნება. სადაც სიტყვაზე ლექტორი არ აღიქვას როგორც ბავშვაც, სადაც იქნება აი ჯანსაღი შემოქმედებითი ურთიერთობა ლექტორსა სტუდენტ შორის და არ იქნება გაწერილი ყველაფერი პროგრამულად, რომ შენ ეს უნდა დახატო, ეს უნდა დახაზო, დაგიწერენ ქულას ჩაკეტილი კარების მიღმა და მთავრდება ახშენი შემოქმედება.